როგორ ფიქრობთ, იყო თუ არა გიგი უგულავა უკანონო პატიმარი? სამხრეთის კარიბჭემ ახალციხეში ადგილობრივი მოსახლეობა გამოკითხა. თვლი და ძალიან განვიცდი, მთელი წელიწად ნახევარი ის რო იჯდა იქ. არასამართლიანად იჯდა ეს რაიმს. და ძალიან გამეხარდა გუშინ ახლაც ბურძლავ სტანში, რომ განთავისუფლეს და გამოვიდა. ძალიან კაი კაცი იყო, ძალიან უმაღლესი. რათო დაეჯერენ მაგა წარბიცი. ყველას მეხმარებდა, ყველას ხელფასი დაამადავდა. რათო მე გახარებული ვარ მაგაც კაუში. არ ვიცი, მაგ პოლიტიკაში ასე ვარ. აი, მე საქმეში ვარ. დღეს საქმე რომ თრა გავარკანდა. უგულავას არ ვიცი. რა თქმა უნდა, არა მარტო გიგი. თვითონ არიან საერთოდ უკანონო მთავრობა. ნამდვილად იყო პოლიტიკური პატიმარი, არარაობისთვის დაკავებული. პრემია ვისაც არ ეკუთვნის, თვითონ ღებულობენ ჯიბეუბეში და იმკეს არაფერი არ თქონდა წაღებული და ვერც დაუმტკიცეს. იყო რა თქმა უნდა. მარტო ეგ არა, მაგასთან და კიდე ბევრი. მერაბიშვილიდან აწყებული. უკანონო პატიმარი იყო.